არის სტატუსი, არ არის ჩემი კოტეჯის მოსული, ესე ჩემზე უნდა გადაგხურდეს. რატო თქვენზე და რატო თქვენს მეუღლეზე? რა ვიცი ახლა, მაგრამ 29 წლის ანდრო კახნიშვილი მალე იმ კოტეჯის ოფიციალური მფლობელი გახდება, სადაც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ცხოვრობს. დიდი ლიახვის ხეობიდან დევნილი თავს ოჯახის უფროს უწოდებს და თვლის, რომ ქონების მესაკუთრეც სწორედ ის უნდა იყოს. ოჯახის უფროსი კაცი არის, რასაც მამაკაცი იტყვის, ეგრე უნდა გაკეთდეს და ეგრე უნდა წაიმართოს ოჯახის, რა ვიცი, მე ეგრე მიმაჩნია, რა ვიცი. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ დროს ქალი იჩაგრება? ა? რატო იჩაგრება, რა ვიცი, არანაირად, რა ვიცი. ქალსაც ხო აქვს უფლებები? კი, აქვს, მაგრამ კაცს უფრო მეტი უფლება აქვს, ფათაშორისა. და ვინ ადგენს ამ უფლებას? მინდა გეზა ქენ ოჯახს ფოსკი სუსტი სქესები ვარ ქალები, მაგრამ მაინც რატომაც შეგვიძლია ბევრ ქალ შეუძლია რომ ბევრ მამაკაცზე უკეთ ხელმძღვანელოს ამ ყველაფერს და ბევრი რამე გააკეთოს. ახნეშლების მსგავსად ფიქრობს კარალეთის ჩასახლებაში მცხოვრები დევნილი ოჯახების უმრავლესობა. მამაკაცების გარკვეული ნაწილი საუბრისას არ უარყოფს, რომ ოჯახში ქალიც გარკვეული უფლებებით უნდა სარგებლობდეს, თუმცა რამდენად ირღვევა ეს უფლებები ყოველდღიურად და თუნდაც ქონების გადაფორმების პროცესში, ამაზე პასუხის გაცემა უჭირთ. ქალი იქნება მფლობელი კოტეჯისა თუ კაცი? კაცი. რატო? კაცი. საერთოდ ეგრეა. ოჯახში რო ეძახი მამაკაცურა დაუძახო, მამაკაცის სახელიდან დაიძახო და არა მეულის. მწე ხო არა ვარ ვერში, წარა თქვა რაღაც ხო. მაგაზე არ აქვს გართულება, არაფერი. დაუფლებები გააჩნია ოჯახში ქალს, დენელთა ჩასახლებაში მცხოვრებთა უმრავლესობა ვერა კონკრეტებს. ამაზე ძირითადად ის ქალები საუბრობენ, რომლებიც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ აქტიურ ცხოვრებას მისდევენ და სხვადასხვა ორგანიზაციებთან კავშირი აქვთ. მათი ნაწილი დენელთა ოჯახებში არსებულ ვითარებას, არაინფორმირებულობას, ნაწილი კი მენტალიტეტს უკავშირებს. ინფორმაციის არ ქონის შედეგად შეიძლება დაზარალდეს როგორც ერთი, ისე მეორე მხარე, რომ დაუშვათ არ მოითხოვოს წილი, თუნდაც ქალმა, იმიტომ რომ არ იცოდეს რა ეკუთნის იქიდან, ეკუთნის თუ არა რაღაც. რა თქმა უნდა, თუ კი მეტად ინფორმირებულები იქნებიან და ეცოდინებათ რა უფლებები აქვთ, თავის დროზე მოხდება ყველაფრის ისე განაწილება, როგორც საჭირო. ეს არის მენტალიტეტი, ეს როგორც შემორჩენილია, რომ კაცია უფროსეი და ქალი მეორე ხარისხოვანია ოჯახში. ასე იყო და დღესაც სამწუხაროდ დღესაც ასეა. ასეა თუ ისე ამ დროისთვის დევნილთა ჩასახლებებში გენდერულ საკითხებთან დაკავშირებით განსხვავებული მიდგომები არსებობს. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ადგილნაცალ პირებთან მათი უფლებების შესახებ არაერთი ტრენინგი ჩატარდა. თუმცა როგორც თვითონ დევნილები განმარტავენ, ამ საკითხზე ინტერესის დონე საკმაოდ დაბალია. ამ ფონზე კი განსაკუთრებით დევნილთა ჩასახლებებში ქალთა უფლებების დარღვევის ფაქტები თანდათან მატულობს.